ჩვენ ვართ მე-11 კლასის მოსწავლეები ქეთა აფციარო და დემე ქოქოშვილი. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ინფორმაციას აღდგომის კუნძულის შესახებ. აღდგომის კუნძული მდებარეობს წყნარ ოკეანეში, ჩილეს დასავლეთ სანაპიროდან 3700 კილომეტრის დაშორებით, ტაჰიტიდან კი 4000 კილომეტრის სავალზე. კუნძულს ძველი სახელწოდებით რაფანუის უწოდებდნენ ადრეული აბორიგენები, ხოლო შემდეგ ჰოლანდიელმა მაძიებლებმა ჩასვლისთანავე 1722 წელს მას აღდგომის კუნძული უწოდეს, აღდგომის დღესასწაულის საპატივცემულოდ. რაპანუის მოსახლეობა ემიგრანტების ორგანიზებულ წევლებაში ჩავიდა. არქეოლოგია მათ ჩასვამდე 780 ძველი წელთა რიცხვით თარიღდება, ხოლო ლინგვისტთა შეფასებით ეს დაახლოებით 400 წელია. ტრადიციის თანახმად, რაპანუის პირველი მეფე იყო ჰოტო მატუა, რომელიც პოლინეზიური ქვეჯგუფის მმართველი იყო. ათასობით კილომეტრში მოგზაურა ანაკეზე გასვლამდე, კუნძულს კლდოვანი სანაპიროზე, ერთ-ერთი ქვიშიან სანაპიროზე. რაპანუი და მათ შთამომავლების თავდაპირველი დევნილების მიერ შემამუშავებულმა მდიდარმა კულტურის უდიდეს მტკიცებულება თითქმის 900 გიგანტური ქვის ქანდაკების არსებობა, რომელიც ნაპოვნი იქნა კუნძულის გარშემო არსებულ მრავალფეროვან ადგილებში, საშუალოდ 13 ფუტი 4 მეტრი სიმაღლის და 13 ტონის წონით. ეს ზურმაზარ ქვის ბიუსტი, რომელიც ცნობილია როგორც მოაი, იყო მოჩუქურთმებული ტურფიდან, რომელიც წარმოქმნილია ვულკანური კონსტრუქციით და მოთავსებულია საზეიმო ქვის პლატფორმებზე, რომლებსაც ეწოდებათ აჰუსი. ჯერჯერობით უცნობია, რატომ აშენდა ეს ქანდაკებები ასეთი რაოდენობით და ასეთი მასშტაბით, ან როგორ გადაიტანეს ისინი კუნძულზე. აღდგომის კუნძულზე არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილია სამი განსხვავებული კულტურული ეტაპი: ადრეული ხანა 700-დან 850 წლამდე, შუა პერიოდის 1050-დან 1680 წლამდე და გვიანი პერიოდის 1680 წლის შემდგომი. ადრეული და შუა პერიოდებიდან ვიგებთ, რომ მრავალი ქანდაკება განზრახ განადგურდა და აღადგინეს, რომლითაც კუნძული დღეს ყველაზე ცნობილია. შუა პერიოდის განმავლობაში აჰუსში ასევე იყო სამარხები, სადაც მოის მიერ გამოსახული ფიგურები წარმოადგენდნენ მნიშვნელოვან საგანძურს, რაზეც აღწერილი იყო, თუ რა ხდებოდა ადამიანის გარდაცვალების შემდეგ. ასევე აღმოჩენილია ყველაზე დიდი ქანდაკება დაახლოებით 10 მეტრის სიმაღლის და შედგება ერთი ბლოკისგან, რომლის წონა დაახლოებით 82 ტონა, რომელიც შუა პერიოდით თარიღდება. ოზა პირველი ცნობილი ევროპელი სტუმარი იყო ჰოლანდიელი გამომძებელი იაკობ როგუენი, რომელიც ჩამოვიდა 1720 წელს. ჰოლანდიელებმა დაასახელეს კუნძული პასეილენდი, რათა მოიხსენიონ მათი ჩამოსვლის დღე. 1770 წელს პეროს ესპანელმა ვეზირმა ექსპედიცია გაგზავნა კუნძულზე. მკვლევებმა 4 დღე გაატარეს ნაპირზე და შეაფასეს ადგილობრივ მოსახლეობა, დაახლოებით 300,000 კაცმა. სულ რაღაც 4 წლის შემდეგ ბრიტანელი ნავიგატორი სერ ჯეიმს კუკი ჩავიდა საადგომო კუნძულის მოსახლეობის მოსანახულებლად, რომელიც განადგურებულია სამოქალაქო ომიდან, მხოლოდ 600-დან 700 კაცამდე დარჩა. ნავიგატორი ჟან ფრანსუა დე გლაპუ კომე დე პერსუა კუნძულზე 2000 ადამიანი იპოვა, როდესაც იგი 1786 წელს ჩავიდა. პერუში 1872 წელს მონების დიეტმა დაარბევა, რასაც მოყვა დიდი ღვაწლის ეპიდემიები, მოსახლეობის შემცირება მხოლოდ 111 ადამიანზე იყო 1877 წელს. იმ დროისთვის კათოლიკური მისიონერები დასახლდნენ აღდგომის კუნძულზე და დაიწყეს მოსახლეობის გადაქცევა ქრისტიანობაში. პროცესი დასრულდა დაახლოებით 19 საუკუნის ბოლოს. 1888 წელს ჩილმა ანექსიამ აღდგომის კუნძულის იჯარით გადაეცა მიწის დიდი ნაწილის ცხვრის მოპოვებისათვის. ჩილეს მთავრობა 1975 წელს აღდგომის კუნძულზე დანიშნა სამოქალაქო გუბერნატორი და კუნძულის მოსახლეობა გახდა სრული ჩილელი მოქალაქეები. კუნძულის ცივილიზაციის გვიან პერიოდში იწყება სამოქალაქო ომები, ჩამოიშალა უამრავი ქანდაკება, რის შედეგადაც აღმოჩენილია ძვირფასი ქვები. ამის შემდეგ მრავალი წლის განმავლობაში, ტომების მშვიდობიანად თან არსებობის შემდეგ, კუნძულის ორი მთავარი ჯგუფი სახელად ეგრეთ წოდებული მოკლეყურიანები და გრძელყურიანები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, რის შედეგადაც მრავალი მათგანის სიკვდილით დაიზაჯა კუნძულის ჩრდილო-აღმოსავლეთ სანაპიროზე სახელად პოიკში. იზოლირებული სამკუთხედი, რომლის ფართობი 163 კვადრატულ კილომეტრს შეადგენს, ჩამოყალიბდა ვულკანური ამოფრქვევების შედეგად. მთიანი რელიეფის გარდა კუნძულზე გვხვდება მრავალი მიწისქვეშა მღვიმე. კუნძულის უდიდესი ვულკანი რანუკაუა, ხოლო კუნძულის ყველაზე მაღალი წერტილი მთა ტერევაკა, რომელიც ზღვის დონიდან 507 მეტრზე მდებარეობს. კუნძულზე გავრცელებულია სუბტროპიკული კლიმატი. ჰანგარუა დასავლეთ სანაპიროზე მდებარეობს, რომელიც უდიდესი სოფელია, სადაც დაახლოებით 3300 ადამიანი ცხოვრობს.
1995 წელს იუნესკომ ადგომის კუნძული სოფლიო მემკვიდრეობის ადგილად დაასახელა. დასახლებულია ძირითადად პოლინეზიის წინაპრებითა და ძველი ტომების შთამომავლებით. კუნძულზე საუბრობენ ესპანურია და გამოირჩევა ულამაზესი ბუნებით, რომელიც ბევრ დამთვალიერებელს იზიდავს.